გვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიხევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. ეს აღმშვიდობისა მოგესალმებით რადიო მედიის ღია ეთერში ვიწყებთ პროექტს ვუსმენთ ერთმანეთს. მე ნინი ხუგაშვილი ვარ. დღეს გაცემის სტუმარი ირაკლი როსტომაშვილი, მენეჯმენტ ასოციაციის ხელმძღვანელი. აღმშვიდობისა მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ვსტუმრობთ. დღეს 27 ნოემბერია, ყველას კარგად მოგეხსენებათ გლოვის დღე. ბათუმში სასტუმრო ლეო გრანჩი მომხდარი ტრაგედიის გამო გარდაცვლილთა ხსოვნის პატივსაცემად სახელმწიფო უწყებების შენობებს ზედროშები დაეშვა 27 ნოემბერი საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილისა და მთავრობის გადაწყვეტილებით ქვეყანაში არის გლოვის დღე. გამოცხადებული დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემად დროშები დაეშვა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის პრეზიდენტის სასახლის პარლამენტის თბილისისა და ქუთაისის შენობებზე, შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა შენობაზე, თბილისის საკრებულოს, ასევე სხვა სახელმწიფო უწყებებზე. რა უნდა ვისწავლოთ ასეთი ტრაგედიების დროს? ეს არის ინტერაქტიული შეკითხვა. ტელეფონის ნომრები 2912-1188, 2912-1189. ჩვენ ბუნებრივია დავაკავშირდეთ სახელმწიფო უწყებებს, მაგალითად ჯანდაცვის მინისტროში, რომელიც დიდი ხანია შესაბამის კანონმდებლობაზე მუშაობს. კომენტარს არ აკეთებენ და ამბობენ, რომ მათი შეფასება გამოძიების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. ბათუმში მე შეგახსენებთ, სასტუმრო ლეო გრანჩი ხანძარი 24 ნოემბერს დაახლოებით 20 საათზე გაჩნდა. ოფიციალური ინფორმაციით ხანძრის შედეგად 11 ადამიანია დაღუპული, რომელთაგან 10 საქართველოს და ირანის რესპუბლიკის მოქალაქეა. ერთი ჰოსპიტალიზაცია 22 ადამიანს დასჭირდა. მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება საქართველოს 253 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს, რაც სახანძრო უსაფრთხოების წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც 2-ან მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობა ან სხვა მძიმე შედეგები გამოიწვია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო ირაკლი, კიდევ ერთხელ მადლობა რომ მოგვსტუმრობთ გადაცემაში. ძალიან ბევრი ვერსია და ბრალდება გაისმა. დღეს აკრიტიკებდნენ თავად ლეო გრანდის ხელმძღვანელობასაც, რომელიც მომხდარში დიდწილად თავად სასტუმროში მყოფ პირებს ადანაშაულებდა და მის განცხადებას უწოდებდნენ უპასუხისმგებლოს. როგორია თქვენი შეფასება მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით? ეს ძალიან, ეს ცალსახად, ესეთი რაღაცა დამოკიდებულება მართლა ძალიან ძველი არის და ამ შემთხვევაში ძალიან ესეთი ტიპიურ იმას ვიტყვი მე, რომ მე მგონი უნდა დაველოდოთ მართლა გამოძიებას, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძველი სათქმელი არის 11 დაღუპული, ვთქვათ, კატასტროფული ტრაგედია საქართველოსთვის, მაგრამ იქნებ სწორი გატარებული გონიძიებებით გადავარჩინეთ, როგორც ამობენ, ასობით ადამიანები გადაარჩინეს, ხო? ანუ ძალიან რთული სათქმელია იქ სახანძრო უსაფრთხოების ნორმები რამდენად დაცული იყო და რამდენად არა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი სანახავია. მე არ ვიცი და ამიტომ მე ეგრე ვერავის ნამდვილად ან არც ჩემი ფუნქცია რო ბრალდებდი, იმიტომ რომ მე ვარ ძალიან სამწუხარო და ყველა მთელი საქართველოს მომსწრეები, როცა რამოდენიმე წლის წინ არნახული ტრაგედია დატრიალდა ქობულეთში, სამი ახალგაზრდა ბავშვი დაიღუპა ხანძრის შედეგად და პირდაპირ ესე ბრალი დაბრალდა, მე მგონი სასტუმროს ფლობელს, რომელმაც ამ ბრალდებას ვერ გაუძლო თავი მოიკლა ადამიანმა. არა და უამრავი სხვადასხვა ვერსია მუსირებდა რის გამოც. ანუ ჩვენი მიზანი ხო არა მთავარი ვინმეს დაბრალდეს და მერე მორჩა და თქვათ იმას ხმათ, იმიტომ რომ ნამდვილად მგონია რომ და მithumetes როცა საუბარი არის სახანძრო უსაფრთხოებაზე, ძალიან დეტალურად შეასწავლი არის საპროექტო დოკუმენტაცია, მისი ვარგისიანობა თვითონ ტექნიკის და თქვათ იმების მოწყობილობების, ეს დაწყებული არის სახანძრო ინვენტარით, საქრობებით, სიგნალიზაციით, სპრინგერები ეგრეთ წოდებული და ასე შემდეგ. ანუ რამდენად იყო ესენი აღნიშნულ სასტუმროში, უფრო მეც გეტყვით, რამდენად მოთხოვნადი იყო იმ პერიოდში, როცა ეს პროექტი თანხდებოდა. ანუ ეს ყველაფერი არის მართლა გამოძიების მიერ შეესწავლი. უბრალოდ მე მინდა დავამატო ერთი ისეთ ჩემი პოზიცია, რომ გამოძიებაც ისეთი საქმე არ უნდა ჩაატაროს სპეციალისტო, ვინც იცის, ექსპერტმა უნდა ჩაატაროს. სხვანაირად როგორ შეიძლება თქვათ, თუ ჩაატარებს ამას პოლიციელი, თუ ის პროექტირებაში ან საპროექტო დოკუმენტაციაში ან ნორმებში და წესებში თქვათ, იმ არსებულ იმ მომენტში, ეხლანდელში კი არა, როცა თქვათ სასტუმრო აშენდა, შეიძლება ახლა დღეს გადახედელია და ნამდვილად ვიცი რომ დღევანდელი ნორმები ალბათ იქ განხორციელებული არისო, რაც 2017 წლიდან 51 შესწორება შევიდა, თქვათ, აი ამ სწორედ სახანძრო საწინააღმდეგო
კანონმდებლობაში. ყველაფერი სანახავია და ძალიან რთული არის რომ ადამიანს თქვა სალსახა დააბრალოთ აი 11 ადამიანს დაღუპო, ძალიან ძნელია ეს არ შეიძლება. რა შეიძლება ვისწავლოთ ასეთი ტრაგედიების დროს? შეიძლება იყოს რიტორიკული შეკითხვა, მაგრამ მოდით დღევანდელ გადაცემაში ვისაუბროთ ძირთად პრობლემებზე, უსაფრთხოების ნორმაზე, გამოწვევებზე. იცით კალბატონები, მე გეტყვით რომ მსგავსი ღონისძიებები სახანძრო კი არა, ნებისმიერი ექსტრემალური მდგომარეობას იქნება წყალდიდობას იქნება ტყის ხანძარი რომელიც ჩვენ რაღაცა ხნის წინ ქონდა ეს იქნება ესეთი ხალხრავალ ობიექტებზე ან სასტუმროებზე ბაზრობაზე ხანძრები ეს იცით არის საგანი რომელსაც ჭირდება რაღაცნაირად მობილიზაცია და მაგრამ მობილიზაცია იმ მომენტში ვერ ხდება. ამას ჭირდება იმ საპრევენციო ღონისძიებების გატარებას კოლექტივში. არა, ეს საპრევენციო ღონისძიებები არის ერთი არის რომ თქვათ პირობითად საქრობის საშუალებები ან სიგნალიზაცია ან დეტექტორები ან რაღაცა. მეორე არის თვითონ მოსახლეობაში ინფორმირებულობა, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ დღეს საქართველოს მოსახლეობის 80%-მა არ იცის როგორ უნდა იმოქმედოს ხანძრის პერიოდში. ეს აუცილებელი ცეთ აი არაჩვეულებრივი ლათინური ანდაზა არის, რომელიც ქართულად ესეთი ეგრე ითარგმნება, რომ გინდა მშვიდობა ემზადე ომისთვის. ანუ აი ესეთი მზადყოფნა და ესეთი თქვათ ღონისძიებები პერმანენტულად ტარდება ძალიან ყველა ქვეყანაში, ძალიან ყველა ქვეყანაში და ხშირად აი მე მომსწრებ ყოფილვარ მსგავსი თქვათ ესეთი წურთნების თუ ტრეინინგი თუ რა ვიცი რას დავარქვით. ჩვენთან სამწუხაროდ ეს რაღაცნაირად უგულებელ ყოფილია და ყველაფერი ცეთ რაღაცა თვალთმაქცობის და ფარსის დონეზე არის და ამას აი ამ ჩვენ ვერ წარმოგვიდგენია რომ თქვათ აი რაღაცა შეიძლება გაჩდეს ხანძარი შეიძლება საჭირო გახდეს ევაკუაცია და აი მე მაგალითად მე მახსოვს ნუ ჩემ ბავშვობის დროს სკოლაში მაგალითად გვასწავლდნენ რაღაცა სპეციალურად დაწყებული აი ქუჩაში მოძრაობის წესებს რომ მარჯვნა უნდა გაიხედო მარცხნა გაიხედო ეხლა ეს ყარ ხდება ეხლა ეს ხაი რაღაცა მსგავსი ისინი ღონისძიებები იგივე ხანძრის დროს როგორ უნდა იმოქმედო რა უნდა გააკეთო ეხლა მე გეტყვით სტატისტიკას თუ ავიღებთ ხანძრების ძირითადი ყველაზე მეტი მსხვერპლი ხანძრის დროს როცა საუბარი არის საზოგადოებრივ ობიექტებზე ეს არის სტადიონები ან თქვა დიდი სუპერმარკეტები რა ძირითადი მსხვერპლი არის ხოლმე სწორედ არაორგანიზებულობის და გაუთვისნობის გადათელვა ხდება, გარბიან, თქვა გზას არ უთმობენ და ასე შემდეგ და აი ყველაზე მცირე არის ხოლმე დამწრობის შედეგად დაღუპულების რაოდენობა. ძირითადად არის მექანიკური დაზენება, რაღაც ჩამოინგრევა ხოლმე არასწორი ევაკუაციის შემთხვევაში, ან ყველა გავარდება პირობითად აივანზე, რომელიც ჩაინგრევა, ან იმის უჯრედზე რომელიც ჩაინგრევა და ასე შემდეგ. ანუ ჩემი აზრით ამას მაინც რაღაცნაირი ინფორმირებულობა და ну რაღაც დონეზე გათვითცნობიერება საზოგადოებას აუცილებლად ჩემს. ну ეს არის ერთი მხრივ არის საზოგადოების ცნობიერების პრობლემა და მეორე მხრივ რასაც ბოლო დღეებში ძალიან ხშირად განიხილავენ, ვინ აგებს პასუხს ჩვენს უსაფრთხოებაზე, ვინ ზრუნავს ამაზე, ვინ უნდა ზრუნავდეს ამაზე? ჩვენ უსაფრთხოებაზე უნდა ზრუნავდეთ ჩვენ თვითონ. დავიწყოთ აი მე მგონი რომ ეს საკამათო არ არის. შემდეგი ეტაპი არის უკვე ის აი პირობითად აი აღნიშნული ტრაგედია თქვა რაც მოხდა. აი ჩემთვის ძალიან საინტერესოა რამდენად დატრენინგებული იყო იქაური პერსონალი. როგორ უნდა ემოქმედათ ასე დროს? როგორ უნდა ემოქმედათ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ ეხლა საუბარი არის რომ ხოლმე რო ცეცხლ საქრობი თქვა არის თუ არა და იქ ვადა გასულია თუ არა, იქ სახანძრო გიდრანტი, იქ შლანგი, იქ თქვა არის ხოლმე სტენდი სახანძრო ხო რაღაც ნაჯახი და ნიჩაბი და რაღაცები. ძალიან მაინტერესებს რამდენმა იცის ამის ხმარება. აი ეს ხო ყველაფერი თვალთმაქცობა არო ეს ვიღაცა ინსპექტორი რომ მოვა შესამოწმებლად თქვა მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი იმან მოვიდეს ნახოს რომ კიდია ეს და ჩააქროს. ან როგორც მაგალითად არ გახსოვთ რომ აი ეხაც არის ხოლმე რომ ეს უნდა იყოს რა ქვია ეგრეთ წოდებული აფთიაქი რომ უნდა იყოს მანქანაში. დე აი ვინმეს რამე უდევს იქ? აი ესე იგი როცა შემოწმება ხდება, იმას ამოიღებ ხოლმე ხო აფცეჩ გაწერია აქ.
ანუ იქ ვადაგასული წამლები, ჟგუტი არის თუ არა, არ დახებით, რაღაცეებია ახლა, ჩამოთვლა ძალიან შორსა გულყოს, მაგრამ ეს ვინმე მიცის ამის ხმარება? რამდენმა პროცენტმა იცის, რომ სწორედ თქვათ ჟგუტის გაკეთება თუ სამედიცინო განათლება არა, აი ვინ იცის ეგ? ან რაღაც პირულადი დახმარების გაწევა. და სამწუხარო არის, ჩემი ხა მე ძალიან ამ შემთხვევაში შეიძლება სუბიექტური ვარ, მაგრამ მე მგონია, რომ აუცილებელს აუცილებელია საქართველოს ნაირი ქვეყნისთვის და შეცოტა შეიძლება შორსავედი და ეს არის შვენაერი გამოწვევის ქვეყნისთვის, აუცილებელს აუცილებელია სავალდებულო სამხედრო სამსახური. ჩემი ღრმარწმენით. გასაგებია, ბატონო ირაკლი, რომ არ ავწესეთ თემას, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხები, რაზედაც თქვენ საუბრობთ, ის რომ თითოეული მოქალაქე უნდა იყოს, მას უნდა კონდეს გაცნობიერებული საკუთარი პასუხისმგებლობა, თუნდაც ამ ნაწილში მას უნდა კონდეს ინფორმაცია, როგორ უნდა იმოქმედოს იმისთვის, რომ დამატებით მსხვერპლი არ გახდეს ამ მოვლენების. მოდით ვისაუბროთ საკითხზე, ვის ევალება უსაფრთხოებაზე ზრუნვა თალსახად სახელმწიფოს და მის ხელმძღვანელობას, რომლებიც მომენტიდანვე იმყოფებოდნენ შემთხვევის ადგილზე და განაცხადეს, რომ აუცილებლად აგებს ყველა დამნაშავე პასუხს. მოდით ვისაუბროთ თავის მხრივ, სახელმწიფო რამდენ უწესებს გარკვეულ ბარიერებს, გარკვეულ შეზღუდვებს, რა მოეთხოვებათ სამშენებლო კომპანიებს? ისრო ეს სამშენებლო ჩემთვის ძალიან გასაკვირველია ხომ, რომ ეს ყველაფერი გადად რა ხან შენობაში მოხდა, ეს სამშენებლო კომპანიის ის რო არის რა. აი წარმოიდგინეთ რა, ამ შემთხვევაში არსებობს, უნდა არსებობდეს კანონი, რომელიც ითვალისწინებს, რომ უნდა აშენდეს პირობითად აესე და ესეთი პროექტით, პირობითად ათსართულიანზე მაღალი შენობა უნდა იყოს, ორი კიბის უჯრედით, ერთი უნდა იყოს სახანძრო კიბე, მეორე უნდა იყოს ძირითადი კიბე, უნდა იყოს ორი ლიფტი შახტა, უნდა იყოს ეგრეთ წოდებული შეუბოლავი კიბე და ასე შემდეგ, რაღაცა ნორმებია. თუ ეს ნორმა არსებობს, საპროექტო ორგანიზაცია და მშენებელი, ვინც აშენებს, ვალდებულია, რომ ეს პროექტი იმ პროექტით გააკეთოს. კარგი, თუ არ გააკეთა იმ პროექტით და ჯიუტი არის, ვინ შეითანხმა? სახელმწიფო შეითანხმა? არ შეითანხმოს, ცუდი პროექტი თუ არის. რახან პროექტი შეითანხმეს, ესე იგი ნორმებში არის, ხო? აი, ცუდი საპროექტო ორგანიზაცია, ცუდი მშენებელი და ცუდი პროექტი გააკეთა. არ შეითანხმოს სახელმწიფომ. და მოთხოვოს, რომ აი გააკეთე შეუბოლავი კიბე, აი გააკეთე ეს და ეს. ეხა დამთავრდა შენებლობა იმ პროექტით, რომელიც სახელმწიფო მოითხოვა. შემდეგი ეტაპია, რომ სახელმწიფო უნდა მოითხოვოს იმ ტექნოლოგიური დანადგარების გაკეთება, ეს სპრინგერები არის საჭირო თუ დეტექტორები თუ სიგნალიზაცია თუ რაც არის საჭირო, სახანძრო ინდრანტები, სახანძრო წნევის მიმწოდებლები ამ წყლის და ასე შემდეგ, აუზები, ნუ არ ვიცი, რა ღონისძიებაც არის საჭირო. გააკონტროლოს რა სახელმწიფომ. ანუ ის როგორ არის ამ შემთხვევაში, აი ყველაზე ადვილია გადავაბრალოთ ვიღაცას. მესმის რომ ცუდი ეს არის, რა ქვია, ორგანიზაცია. სახელმწიფომ დასაჯოს როცა არ აქვს. როცა 11 კაცი დაიღუპა, მერე დასაჯოს. როცა არ აქვს, მანამდე დასაჯოს. უგუნდ ისე დააჯარიმა, შეიძლება 100 ლარი იყოს ჯარიმა. შეიძლება რომ ეგეთ შემთხვევაში რამაც შეიძლება გამოიწვიოს ათობით ადამიანის დაღუპვა, ახალგაზრდა, აი გული გეწובה, ხო, კადრებს რო უყურებ, რო გული ბიჭები დაიღუპენ. 100 ლარი იყოს ჯარიმა, თუ იმას ნორმები არ აქვს, ნორმალურია ეგა? და ციტოლ იმას რო გადაკვეთა ღერძულა ხას, მაგალითად 100 ხაზე 100 ლარი იყოს ჯარიმა. ეგ არის ადეკვატური? ეგ სახელმწიფოს პასუხისგებლობა არ არის? აი ამის რაღაცა ერთიან იმაში მოქცევა ადეკვატურობაში? რამდენად მუშაობს კონტროლის მექანიზმი და შემდგომ ახსრულების მექანიზმები საკმაოდ ისეთი პრობლემური საკითხი სხვადასხვა მიმართულებით? მაგეუნებით რა. აი რომ მიულენ და რომ ნორმებს არაკმაყოფილებს, არის 100 ლარი. იყო საუბარი რომ არაკმაყოფილებდა სხვადასხვა ნორმას, იყო რაღაცის გაფრთხილებული, ანუ იბედენ. რატო არ გააჩერეს მუშაობა, როცა ეს რას ნიშნავს, არაკმაყოფილებს რა მე? ნიშნავს რომ შეიძლება ხანძარი რო გაჩნდეს, ხალხი დაიღუპოს. ანუ იწინასწარ მეტყველეს ეგ, ხო? გააჩერონ რა. ეგოდებოდეს, ანუ დაიღუპებოდა ხალხი. რა უნდა ვისწავლოთ ასეთი ტრაგედიების დროს? 27 ნოემბერია დღეს, გლოვის დღეს, სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ განვიქცევთ საუბარს. ისავლები იყვნენ, ისავლიდნენ ქობულეთის ტრაგედიის შემდეგ. მე დარწმუნებული ვარ და მაშინ ერთ-ერთ ეთერში ვერ არ მახსოვს თქვი, რომ ეს ინტერვიუები და ესენი დაახლოებით 1-10 დღის განმავლობაში იქნება აქტუალური, მე ყველას დაავიწყდება შემდეგ ტრაგედიამდე. სამწუხაროდ ეგრე არის საქართველოში. მოდით რამდენიმე წუთში განვაგრძოთ რეკლამის შემდეგ ამ საკითხზე საუბარი. მადლობა რომ გვისმენთ. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით
2-9-2-11-8-9-9-9. Узнать Эртманец. საღამშვიდობისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ღეთერში განვაგრძობთ მუშაობას, რომდების სწავლოთ ტრაგედიების დროს, ტრაგედიების შემდგომ ვინაგებს პასუხს ჩვენ სიცოცხლეზე, ჩვენს უსაფრთხოებაზე. 2-92-11-88-12-92-11-99 ღეთერისთვის განკუთვნილი ტელეფონის ნომრებია. დღეს მენეშენეთ ასოციაციის ხელმძღვანელი ირაკლი როსტომაშვილია გაცემის სტუმარი. საღამშვიდობისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბატონო ირაკლი. სმენელი გვიკავშირდება, მოდით მოვისმინოთ მისი პოზიცია და შემდგომ განვაგრძობთ თემაზე საუბარი. გამარჯობათ. მოგესალმებით ბატონო ნეკლი და ბატონო ნეკლი ეტრობა, ჩვენ უნდა გამოვარკვიოთ თუ ვინა ვართ და საითკენ მივდივართ, თუ ჩვენ ევროკავშირისკენ მივდივართ, ევროპული სტანდარტებისკენ მივდივართ და ჩვენი ადამიანის უფლებები იგივე ღირებულების უნდა იყოს, როგორც ეს რასაც ჩვენ ასოცირების ხელშეკრულება გვავალდებულებს, დემოკრატიული, სოციალური, სოლიდარული სტანდარტებიდან გამომდინარე. რაღაც მთელი ევროპა უკვე არის სოციალურ დემოკრატიულ სოლიდარული, ესე იგი ჩვენ ვართ კავკასია. რაც ევროპისთვის არსებობს, რომ ჩვენ კავკასიელები ვართ, მაგრამ ჩვენ თუ მივდივართ სინგაპური, ტაივანი, თურქეთი, ბანგლადეში და ან რუსეთის აზიურ ნაწილისაკენ, მაშინ ჩვენ ვართ პრორუსული კავკაზია, კავკას. არა, და აი ეს გადაწყვეტავს, ეხლა ჩვენ თუ კავკასიელები ვართ, მაქსიმალურ პასუხის ძინების წინაშე დავაყენებთ იმ ფირმას, იმ ხელმძღვანელს, იმ სისტემას, რომელიც ჩვენ თუ გამოვიდეთ ახლარიან ჯარიმართა, მეორე არ გადავიხდით, მეორე გვხდება 1000, მეორე 5000 და იმას ფეხებზე კიდე ერთხელ თუ გამოუწე და გადაიხადა, მეორეჯერ გამოუწე, გადაიხადა, აი ეს ფაჩი ფუჩით გაკეთებული და გაფორმებული ვითომ ჩვენთვის ნაკლებად სასურველი ინვესტიციები, რომელიც პრაქტიკულად სიყალბის ეს არის კარუსელი და ფასადური, იმიტომ რომ 5 ვარსკვლავიანს ლიფტი გაუჩერდა, არ ქონდა მას დამატებითი გენერატორის ყובה, თუ ხანძარი ლიფტის წინ არის, არ ქონდა მას გადასართული სისტემა, რომ გაცისული პოლიციის და რა ქონდა. არა, ფაქტიდან გამომდინარე. რომელი ფაქტიდან? ფაქტის ხალხი დატოვის ლიფტში, ხო, პრაქტიკულად. არა, არ ქონდა ეგრეთ. არა, ეგ არ ვიცით და მაგასთან. ბატონო ირაკლი, გამიგეთ, ეს ხო არ არის? ეს თუ ორიანია გადმოტრიალებული, ხუთიანა სხვა საქმეა. არა, შეიძლება ხუთი. ყოფილა ეგეთი რაღაცა. ანუ თქვენ უკვე ჩაატარეთ გამოცდილება და იცით? საქმე მე ძველი ფაქტებიდან გამომდინარე. ხო და რა ფაქტები? მე არ ვიცი და როგორ გითხათ, აბა როგორ დაგეთახოთ, ან არ დაგეთახოთ. ბატონო ირაკლი, იმასთან დაკავშირებით, რომ ლიფტი არ იჭედება მხოლოდ და მხოლოდ მასში არ შეიძლება შესვლა, როცა ეს არის ზღვისპირეთი და არის ცუნამი და როცა არის მიწის ძვრა, მასში ლიფტი არ შეიძლება. ხანძრის დროს არ შეიძლება. ხანძრის დროს თუ ლიფტის დროს ლიფტის მხარეს არ არის ხანძარი და მოძრაობა მხარეს არის ხანძარი. არა, როგორ არის ლიფტი გამოიყენო? ლიფტი ახტა მაგ შემთხვევაში უნდა განვიხილოთ როგორც მილი ბუხრის, ასე ვთქვათ, და ცხელი ჰაერი, ანუ ამ შემთხვევაში CO გადაადგილდება დაბალ წნევიდან მაღლა. ბატონო, ერთ ლიფტის ხარეს არის ხანძარი, ისე რომ შეიძლება თუ შეიძლება მაშინ იმ სართულზე ლიფტის კარები არის, მე იქ მოძრაობა ხდება ზევითა სართულიდან, იმის ზევითა. ხო და შეიძლება მეოთხედან შევიდა, ხო, ეს კვამლი შევიდა და ესე იგი გადაწოდებული მილის ეფექტით ვიღაცას ხონდა მიექცია ყურადღება, ლიფტი სად არის ამ დროს? არა, გაიგო ლიფტის კარები ბოლო დროს სად გაიგო? ლიფტს მექანიკური არწევი, ხო, პლუს კიდე. ხო და მაგას იძიებენ რა. ანუ ვის უნდა მაგას ვამბობ რა, ამას შეიძლება გამოძიება, ვიღაცას უნდა მიექცია, თუ არ უნდა მიექცია. მე უნდა გადავაყოლოთ ეხლა ბატონო ირაკლი, ეს ყველაფერი იმას რომ აი ეს არის თურქი ბიზნესმენი და ჩვენი მეზობელი, ამასო თურქეთში ესე გაეკეთებინა, შეიძლება გაეხიათ ჩუაზე. არა მგონია რა, ეგეთი დამოკიდებულება სწორი იყოს შენ ბატონო. მადლობა პოზიტივის გამოხატვისთვის, რაუნდების წელოთ ასეთი ტრაგედიების დროს ბატონო ირაკლი, რას თხოვს სახელმწიფო მენეშენებს, მოდით ამ საკითხზე ვისაუბროთ და რამდენად უზრუნველყოფს მათ მიერ დაწესებული მოთხოვნები ჩვენს უსაფრთხოებას. მოდით ეგრე დავიწყოთ. პირობითად საქართველოში დღეს განაშენიანება სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა ემისე რა ქვია, კაბარეტის არის დაახლოებით 900 000-ზე მეტი შენობა, სხვადასხვა ტიპის, ეს შეიძლება კინოთეატრი, ეს არის კერძო საცხოვრებელი სახლი, საცხოვრებელი კორპუსი.
დღევანდელი მონაცემებით შეთანხმებები წლების განმავლობაში შეიძლება სხვადასხვა ასევე მოცულობის ხდებოდეს დაახლოებით 200-250 სხვადასხვა ტიპის ობიექტი შეთანხმდეს. ანუ ჩვენ თუ ავიღებთ 600,000 და უპირისპირებთ 200, ეს არის 0.002%, ხო? თუ 3%. ეს ის რაოდენობა არ არის, რომლის გაჯანსაღება საერთო სურას გააჯანსაღებს. რაც შეეხება ახალ პროექტებში, ცალსახად უკვე მიღებულია და მე აუცილებლად მინდა, ვიცით, უნდა დაფასდეს ამ შემთხვევაში სამი ეკონომიკის მინისტრის წვლილი. ეს დაიწყო გიორგი კვირიკაშვილი, როცა იყო ეკონომიკის მინისტრი, ძალიან აქტიურად გააგრძელა ეს დიმიტრი ქუმცეშვილმა და საბოლოო წერტილი დაესვა, სხვათა შორის ბოლო ჯერ იყო კახი კალაძესთან და გიორგი გახარიასთან შეხვედრა იყო იმაში, რა ქვია, ყოფილ აჭარა სასტუმროს, რა ქვია, ჰოლიდეიში, და იქ შეხვედრა იყო სულ რაღაც 2-3 კვირის წინ ზუსტად ამ თემაზე. ანუ ეს ძალიან გააქტიურებულია და ძალიან სწორი არის და მე ყოველთვის ახო გეუბნით 2003 წლიდან ძალიან აქტიურად მედიოდა მენეჯერთა ასოციაციის თანამშრომლობა ეკონომიკის სამინისტროსთან და მივიღეთ 51 შესწორება. ეს გულისხმობს 51 შესწორება. ეს გულისხმობს სახანძრო ნორმების ევროპულ სტანდარტებზე გადაყვანას. თუ რადგანაც ეს ნორმები, დიახ, თუ აინტერესებს, აუცილებლად ვიტყვი, რომ ეს არის სპეციალური ცეცხლსაკრობის საშუალებების, ეგრეთ წოდებული სპრინგერების მოწყობა საზოგადოებრივ, ესე იგი ეს არის კორიდორები და კიბის უჯრედები 10 სართულზე მაღლა. ეს არის მისადაგებული უნარშეზღუდული მოქალაქეებისთვის, რომ ეტლი თავისუფლად მოტრიალდეს, ანუ კორიდორი უნდა იყოს არანაკლებ 1 მეტრისა და 30 სანტიმეტრისა. ეს არის ლიფტი, სადაც საჭიროების შემთხვევაში სანიტარ სასტრაფოს ვექიმში უნდა შეეძლოს ავადმყოფი შეიყვანოს საკაცით და ასე შემდეგ. ეს ძალიან ჰუმანური, ძალიან სწორი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ცოტა გააურთულოს შენელობს, ყველა შენებელი ამას დათანხმდა, იმიტომ რომ ლოგიკურია, ჭკუასთან ახლო არის და ეს ეხება ახალ დამტკიცებულ პროექტებს. გახარიამ მოახერხა ის, რომ ეს ძინა პროექტებზეც რაღაცა პროექტები გაჩერდა დამტკიცება და ძინა პროექტებს, ანუ მაგრამ ეს ძალიან პატარა პროცენტია, ხო გესმით? აი 200, 300, გინდა 500 პროექტი, რომელიც მომავალში გაკეთდება ეგეთი. ვიდრე გადავალთ ძველად აშენებულ შენობებს, რაბედიელის უბრალოდ. იქო მოქალაქეები თუ ავიღეთ პროცენტულად, ამაში თუ ცხოვრობს 5000 ოჯახი, დანარჩენში ცხოვრობს 3,650,000. კი ბატონო, თუ ეს პროცესი საერთო ჯამში არ გააჯანსაღებს, ბუნებრივია ასეთი სრულები უნდა დაიწყოს და ისაც უნდა გაკეთდეს. მე საუბარობ. კი ბატონო, უბრალოდ ვიდრე გადავალთ იმ შენობებს, რა შეიძლება გაუკეთეს იმისთვის, რომ უსაფრთხოების ნორმები იყოს და ცული, მოდით დავაზუსტოთ და მსმენელსაც მივაწოდოთ ინფორმაცია. ანუ უკვე დღეს მდგომარეობით შესაბამისი სამსახური აღარ ჩაიბარებს პროექტებს, თუ არ არის ასეთი ტიპის უსაფრთხოების ნორმები და ცული, ეს არის, ხო? უფრომეც გეტყვით, რომელიც წარმოებაში არის, იმაზეც კი დაევალა, ცოტა შეიძლება რაღაცა საკანონმდებლო ის იყოს, მაგრამ აი გახარიას მოთხოვნით, წინა პროექტებსაც აი შესული რო იყო განსახილველად, იმათაც კი დაევალათ ძველი რიცხვით, რომ მიიღონ აი ამ სტანდარტებით გააკეთონ. და რა შეიძლება ძველ შენობებს, როგორ შეიძლება დარეგულირდეს ეს პრობლემა? ალბათ ძალიან კარგი შეკითხვა, იმიტომ რომ ჩემი თქვა ძირითადი პრობლემა სწორედ მე ამაში ვხედავ. ახალ შენობებში მე აი მსგავს პრობლემებს უფრო ნაკლებად ვხედავ, იმიტომ რომ მეტნაკლებად მისადაგებულია ჯერ თუნდაც აი ძველი კანონმდებლობით რო შენდებოდა, იქ მაინც შედარებით უკეთესი მასალითაც და უკეთესი ხარისხითაც შენდებოდა. ახალზე ხო საერთოდ ლაპარაკიც აღარ არის, იმიტომ რომ ახალი კეთება თანამედროვე ევროპული სტანდარტებით გითხარით, ჩამოგითვალეთ ხო ეს საცხრობები და გაბარიტები და მანძილები და თქვა 10 სართულზე მეტი შენობა უნდა იყოს უკვე 2 კიბით. ერთი იქნება ძირითადი, მეორე იქნება ეგრეთ წოდებული სახანძრო კიბი. ანუ ეს არის აბსოლუტური, იცით ახლა აბსოლუტური გარანტიას ეგეთ შემთხვევაში ხანძარი როგორ გაჩდება და სად გაჩდება, ხანძრის მთელი უბედურება ისაა, რომ მოულოდნელად ხდება და იქ სადაც არ ელოდები ხოლმე როგორ წესი და ნუ მაქსიმალურად დაცულობის იმას იძლევა ეგ.
ძველი მე ძალიან ვადარდებს და მე ძალიან ისეთი ბეურად მასშტაბური ღონისძიებები მგონია გასატარებელი არის ძველ შენობებზე, რომელიც არის აბსოლუტური უმრავლესობა. ეგ ეუნებით მასშტაბისთვის, შედარებისთვის მოქალაქეებმა რომ გაიგონ, საუბარია ახალი შენობები, რომელიც ახლა მტკიცდება და ახლა წარმოებაშია. მათი დამტკიცება, მათი მომავალი მოსახლეობა იქნება, თქვა 5000 ადამიანი. და ამის პარალ აი ამის საფირწონი არის 3,650,000 მოსახლე, რომელიც ძველად ამ ნორმების დაუცველ შენობებში ცხოვრობს. ანუ ეს არის საფიქრალი. აი მაგას ვამობ, ამას სჭირდება ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ პირობებში არის პირველ რიგში საზოგადოების გათვითცნობიერება. აუცილებელია ტრენინგები, აუცილებელი არის სწორი თქვათ ორგანიზება და აი ამ ადამიანებმა უნდა იცოდნენ პირველ რიგში რა უნდა გააკეთონ, როგორი მოქმედონ და ასე შემდეგ. აი ჩვენ მაგალითი შემელია მოგიყვანოთ, აი თვითფრენავში ყველას გიმგზავრიათ და თქვათ პირველი აფრენამდე ეს ბორტგამცილებელი როგორ ასწავლის რომ აი ავარიდან ჩამოვარდნენ შემთხვევაში, როცა პრაქტიკულად განწირულია ხოლმე, ხო ჩამოვარდება, რომ მაინც როგორ უნდა იმოქმედონ და თქვათ რომელი გასასვლელიდან და საწავიდან და იგი ეუბნებია რომ ჯერ შენ თავს მიხედე ის გაიკეთე ჟანგბადის ნიღაბი და მე სხვას დაეხმარა და ასე შემდეგ, ხო? როგორც არის. ანუ ამას აუცილებლად ჭირდება პერმანენტულად საზოგადოების მომზადება. მე არ გამორიცხავ რომ სკოლაშიც ბავშვებისთვის ამისა და ეს თელმა საზოგადოება რაღაცნაირად აი როგორ სიტყვა არის დარაზმული უნდა იყოს მსგავსი რაღაცა სტეკიური უბედურების დროს, რომ ყველა უნდა იცოდეს თავისი რაღაცნაირად ფუნქცია, როგორ ნაწილდება, რა უნდა გააკეთოს, სადარი გასასვლელი როგორ არის ისა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ აი მაგალითად მე მინდა თქვა აი ახალგაზრდა დედებს აი ხვალვე რომ მიიყვათ შვილებს საბავშვო ბაღში დილით, იკითხეთ არე თუ არა ხანძარ საწინააღმდეგო თქვა რამე იმ შენობებში, იმიტომ რომ უამრავი კერძო საბავშვო ბაღები საცხოვრებელ სახლებში ჩვენ თვითონვე უნდა გავაძლიეროთ მონიტორინგი და კონტროლი, რომ ვიღაცა უნდა მოვიდეს და გიორგი კვირიკაშვილი ყველა ოჯახის და ყველა დედის მაგივრად წავიდეს. ცხადია იმას თავისი თვირთი და რაღაცები აქვს, მაგრამ აი ხო შეგვიძლია ჩვენ ეგ შობლებმა რომ ვიკითხოთ და რაღაცა შობლებმა დავაყენოთ, თუ იმ საბავშვო ბაღს არ შეულეს ეს დეტექტორი და რაღაცა რომ 10-15 არის, ხო? ანუ ეს მართლა ყოველგვარი იმის გარეშე მოუწოდებ ყველა ჩემ თანამოქალაქეს და იმას რომ აი ეს მოიკითხეთ დედებმა, მოიკითხეთ ეგ სკოლებში, ნახეთ როგორი მდგომარეობა არის კინოებში, კლუბებში, ახალგაზრდები რომ დადიან იმაში ღამის კლუბებში და რაღაც არის თუ არა იქ შესაბამისი გონ საევაკუაციო ისინი ხო გინახიათ როგორც არის ხომ თოსოფლიოში და მაინც ხდება ხომ ტრაგედიები და როცა არ არის და როცა დაბნეულია თქვათ ესა ეხლა გითხრათ თუ არა არ ვიცი აი თქვენ სტუდიაში რომ შემოვედი ხან ვიცი რომ ამ თემაზე ვარ და ვაკურდებოდი რატო არა გავთ მაგალითად საევაკუაციო გეგმა უნდა ქონდეთ ჩვენ გადმოსულები ვარ ძალიან ცოტა ხნის ამ შენობაში წინაშენობაში ქონდა თუმცა ეს არის ცხადია ბუნებრივია ეს არის ბუნებრივი მაგალითად ჯერ არ არის არ ვამბობ მე გეუბნებით ამას რომ ეს არის თქვენს ხართ ქართული რადიო კაკაზაი ჩვენ შეგვიძლია ჩვენს მაგალითზე გავიხელოთ რა იმიტომ რომ თქვენ თქვათ აი აქრო თანამშრომლები ხართ თქვენ იცით ეგეთ შემთხვევაში გაასრულეთ სადარე ჩემთვის კულტურად მე არ ვიცი აი თქო რამე რომ მოხდეს საწავიდე არ ვიცი განწერული ვარ რომ იმას ხნა ხო? მოდით კონკრეტული რეკომენდაციები და რჩევები მოგვეცით საზოგადოების წევრებს, რომლებიც ბუნებრივია დაინტერესებულები ვართ საკუთარი შვილების და ახლობლების უსაფრთხოებით, საკუთარ თავს რომ თავი დავანებოთ ამ შემთხვევაში, რადგან ხშირად სწორედ ასეა ხოლმე, ან რადგან თქვენ თავადაც შვილები დაიწყეთ საუბარი. რა უნდა გავაკეთოთ? გავიგეთ რომ როდესაც მიყვავს საბავშვო ბაღში, სკოლაში, საზოგადოების თავშეყრის ადგილებზე მოვიკითხოთ ეს ამბავი. აი თქვათ იქ არის ახალგაზრდა თქვენი ხნის ალბათ აღზრდელები, რომლებიც თქვათ ბავშვებზე ზრუნავენ და რაღაცა. იმათმა იციან ხანძრ შემთხვევაში რა უნდა გააკეთონ. აი აუცილებელი მგონია რომ ვიღაცა სახანძრო ინსპექტორი მივიდეს და მათ ჩაუტაროს პატარა ტრეინინგი ხანძრ შემთხვევაში როგორ მოახდინოს ბავშვების ევაკუაცია. როგორ იმას რა ქვია ფული საიფიდან ფულის გაღება კი არ დაიწყოს, ჯერ ბავშვები გამოიყვანოს და ასე შემდეგ. ანუ ეს ხა მე არა ვარ ამ სპეციალისტი, მე ვიცი თქვათ როგორც არქიტექტორმა დამპროექტებელმა თქვათ აი ესეთი მათთან თან, მაგრამ ამას ყავს თავის სპეციალისტები და ჩემი პოზიცია ეგეთია ყველაფერში რომ საქმე უნდა აკეთონ პროფესიონალებმა.
სახანძრო უსაფრთხოებას უნდა მიხედონ სახანძრო უსაფრთხოების სპეციალისტება, რომელიც მე დარწმუნებული ვარ საქართველოში ჯერ კიდე ყავს. თქვენ როგორც მენეჯმენტ ასოციაციის ხელმძღვანელი, რა ძირითად პრობლემებს ხედავთ, რომ შევაჯეროთ ჩვენი დღევანდელი საუბარი? რა არის ძირითადი პრობლემები? რამდენად მომთხოვნია სახელმწიფო ამ კუთხით, სწორედ რამდენად ახორციელებს შესაბამისად მონიტორინგს, კონტროლს და ახსრულებას? როგორია ზოგადად მენეჯმენტების პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით და რა არის ის? მენეჯმენტები, გავატონინე, მე ხო გეუბნებით, აი ძალიან ესე ხდება ხოლმე გულზე, იმიტომ რომ მენეჯმენტს ეს ეხება ხო გითხარით 0.02%-ზე. გასაგებია, მაგრამ თუ საიდანაც ხომუნდა დავიწყოთ, ბუნებრივია. არ გასაგებია, მაგრამ რა ხან შენობა და შუზე იწება, ნუ არ შეიძლება რა ყველაფერი მშენებლის იმაზე იყოს. აი ის, აი მოდი მენეჯმენტზე გადავიდეთ რა. მენეჯმენტმა რომელმაც ის შენობა უნებართოთ ააშენა, თავისი ჭკუით ააშენა, პროექტი ხო შეუტა. სწორედ ამასობრივ, რა არის ძირითადი პრობლემები თქვენასაც ხდება? უნდა იყოს რაღაცა ნორმატი, რომელიც იყო და ეხლა უფრო გამკაცრდა. ანუ მე გარწმუნებთ, რომ არასოდეს არ ყოფილა, ყოველ შემთხვევაში მე ჩემი სპეციალობით მუშაობ 40 წელია თითქმის და მე არ მახსოვს, რომ სახანძრო უსაფრთხოების ნორმები რომელიმე პროექტში გათვალისწინებული არ ყოფილიყოს. რაღაც დროს უფრო მკაცრი იყო, რაღაც დროს თქვა შენელ და, მაგრამ ყოველთვის ამის გათვალისწინება ხდებოდა. ეხლა არის ევროპულ სტანდარტებზე დონეზე გამკაცრებული უკვე 1 წელია. ანუ თუ ვიღაცამ სასტუმრო ააშენა ისე, რომ არ გაითვალისწინა, ამაზე დამნაშავე არის ის, ვინც ის შენობა მიიღო ექსპლუატაციაში. კი ბატონო. ვინც ეს ააშენა, ის უნდა ამას დაეჯარიმებინა, პასუხი ეგებინებინა, დაელუქა ის შენობა და ასე შემდეგ, გაეტარებინა კაცრი ღონისძიებები. თუ იმან ააშენა პროექტი, დამტკიცებული პროექტის მიხედვით, უნდა ინახოს, რომ ის პროექტი თუ არასწორად გააკეთა, ვიღასამ ხო შეითანხმა სახელმწიფო წარმომადგენელმა. თუ ის იმან შეითანხა, მაშინ ვინ შეითანხა, ის არის პასუხისმგებელი. თუ იმან ააშენა არსებული ნორმებით, არსებული სტანდარტები რაც იყო იმ პერიოდში საპროექტო, იმ პროექტის მიხედვით ააშენა, რაღაზე არის პასუხისმგებელი გამოგებინეთ. გასაგებია, რა რჩება მთავარ გამოწევად, მოდი. არაორგანიზებულა, მე მგონია რომ აი დაუნთავრებ კიდე ჩემ საუბარს, თუ დებას მომცემთ აი ამ სიტყვებით. გინდა მშვიდობა ემზადე ომისთვის, ლათინური დაახლოებით 2000 წლიანი ანდაზა, რომელიც ყოველთვის მართლდება. თუ გვინდა ჩვენ სახანძრო უსაფრთხოება, თუ გვინდა შევინარჩუნოთ ჩვენი თანამოქალაქეების ჯანმრთელობა და სიცოცხლე, უნდა ვემზადოთ ყველაზე ცუდის, უნდა ვემზადოთ ხანძრისთვის. ხანძრის მზადება რას ნიშნავს? უნდა კონდეს შესაბამისი ცოდნა, უნდა კონდეს შესაბამისი ის აუცილებელი საევაკუაციო გეგმა, პირობითად თუ გაჩნდება კვამლი რა უნდა მოხდეს. უნდა ვიცოდეთ პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოთ, მეორე რიგში რა უნდა გავაკეთოთ და ასე შემდეგ. ანუ ამას ჭირდება ფერმა და ნებისმიერ ქვეყანაში და რაც უფრო განვითარებულია, უფრო მკაცრად არის ეს. მე მაგალითად აი ბრიტანეთის მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ, როგორ ხდება იქ სახანძრო უსაფრთხოების მონიტორინგი და მასზე პასუხისგებლობა. უამრავი არის და რაც უფრო ნაკლებად განვითარებულია ქვეყანა, ეს უფრო არის რაღაცა ისეთ დონეზე, იცით, აი რაღაცა თვალთბაქცობის რა, აი ვითომ რო აი კიდია იქ რაღაც ილამაზისთვის იქ თვალსაჩინოებისთვის რაღაცა რო აი ინსპექტორი მოვიდა ხო კაია და აი ეგეთი საზოგადოების როლის გაძლიერება არის გამოსავალი ამ შემთხვევაში. საზოგადოების როლის გაძლიერება სხვანაირად, სხვანაირად ვერ წარმოვიდგენიამე ჩვენი ქვეყნის რამენაირი განვითარება, არა მარტო სახანძრო უსაფრთხოების. ანუ არ ვიყოთ საზოგადოება არ იქნება მომთხოვნი, თუ საზოგადოება არ იქნება რაღაცნაირად თანამონაწილე ქვეყნის მშენებლობის, არ შეიძლება რომ ჩვენ ავირჩიოთ თქვათ ვინმე და იმას ვანდოთ 4 წელი აბსოლუტ ჩვენ ხელები დავება უნდა იმან მიხედვით გამორიცხული ეგეთი. ანუ პასუხისმგებლობაც უნდა ავიღოთ საკუთარ თავზე და უნდა ვიზრუნოთ. პასუხისმგებლობა არჩევანზეც უნდა ავიღოთ. ხადე ამას გულისხმობ სწორედ. ე აბარა. გასაგებია, უღრმესი მადლობა ირაკლი როსტომაშვილი, მენეჯმენტ ასოციაციის ხელმძღვანელი საუბრობდა გაცემაში უსმენთ ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის, გემშვიდობებით დროებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ უსმენთ ერთმანეთს. ნინი ხუგაშვილთან ერთად. უსმენთ ერთმანეთს.